ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატმა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ზვიად პაჭანტირაძის მხარდასაჭერი შტაბი ამოქმედა. ამის შესახებ განცხადება ლელა ნაცოლაძემ დღეს ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიების წევრებთან შეხვედრისას გააკეთა. ნაცოლაძემ საკრებულოს მოძრაობა სამართლიანი საქართველოს სახელით მიმართა. როგორც ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი, გამაჩინა ძალიან დიდი რესურსი იმისათვის, რომ ხარდაჭერა ჩემს ხალხთან ერთად გამოუცხადო ბატონ ზვიად ქვაჭანტირაძეს და ბიძინა ივანიშვილის კოალიციას. ამიტომ გადაგავხსენი ოფისი, ეს იქნება ეს კარები ამ ოფისის გარე იქნება ღია ყველა საღათმოაზროვნე ადამიანისათვის, ვისაც მართლა უნდა ჩვენი ქვეყნის მომავლის შეცვლა. თუ ეს ამოცანა იქნება ოფისის მიზნად დასახული, რომ საზოგადოებრივობა გაუწიოს პირდაპირი მონიტორინგი უთვალავ კანონდაყოფას, რომელიც დღეს ხდება ოზურგეთში, წინასაარჩევნო პერიოდში, ხელისუფლების მხრიდან. აი ამის ყველაფრის მონიტორინგი ჩვენ ნამდვილად და სააშკაროზე გამოტანა, ნამდვილად დაგვეხმარება ჩავატაროთ სამართლიანი გამჭვირვალე არჩევნები.